მარა მე მაინტერესებს თქვენი შეფასება ქალბატონი ბესელიას მოღვაწეობაზე ფოთის მიმართ. ანუ ფოთის მიმართ მესმის რომ თქვენ პასუხი მარა უნდა აიღოთ თქვენი პარტიის. ერთაფავი ჩვენი გუნდის წევრია კი ბატონო. ჯიროვნათაძე ასაც ხედავ ნამდვილად სიმპათიით გამოიწვე, მაგრამ მე მაინც მინდა რომ ბესელია ქალბატონი ბესელიას პასუხისგებლობა თქვენ აიღოთ. რა გააკეთეთ ცუდი ამ თემაზე და გააკეთეთ ამ ქალბატონ. არა, მე არ მეტეს თქვენი აზრი. თქვენი აზრი გახსენებ ახლავე რა. მე ვწუნე და აი თქვენ შეგვიძლია მარტო რამე გააკეთა ფოჩი მაგაში ვერ დაგეთანხმებით ეგ ქალბატონო ეკა ქალბატონო ეკა იმხელა კომიტეტის თავმჯდომარე იყო არა როგორ არ არის ფოჩი საქართველოსთვის გააკეთა ასე თავისუფლად რომ საუბრობ ჩვენ ადამიანის უფლებები ასე თავისუფლად დიდი ხანია ვსაუბრობ ჩვენ 25 წელს ასე არა ქალბატონო 25 წელია ვიმოდავთ თავისუფლად რა გაუშვათ დანაშაულობა ეა არა არის ეგ ქალბატონ კარგად მის რაც ქალბატონ ეკას შეეხება თვითონ გააქცევ მაღაზე პასუხს რა გააკეთა რა არა მე გადმომიგზავნეს 25 გვერდიანი ნაშრომია სიმართლე გითხრათ ვერ მოვასწარ იმის გადაკითხვა დღეს რაც ქალბატონ ეკამ ამ ქალაქისთვის გააკეთა მაგრამ თავარს გეუნებით დღეს რო ჩვენ ასე თავისუფლად ვსაუბრობთ ადამი მართლა გეუნებთ გულწმელად ამას ადამიანის უფლები ასე დაცული რო არის რატო არ არის დღეს ადამიანის უფლებ დაცული? აბზარი. მე არ მაქვს